მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ჩემო მსმენელებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დაპირებული ტაროს საჯარო გაშლა ნოემბრის თვის ფინანსებზე. მოგახსენებათ, ფინანსები ჩვენი ცხოვრების მნიშვნელოვან სფეროს წარმოადგენს. შესაბამისად, ვფიქრობ, საინტერესო იქნება თქვენთვის იმ პროგნოზის ცოდნა, თუ როგორი პერიოდი გექნებათ ნოემბრის თვის განმავლობაში, თქვენს საქმიანობასთან დაკავშირებით, თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე შემოსავლებთან დაკავშირებით, როგორ წავა თქვენი პროფესიული საქმიანობა, როგორ წავა თქვენი ბიზნესი, ვისაც ბიზნესი გაქვთ, რა თქმა უნდა, როგორ წავა ზოგადად ფინანსების საქმე. მე აქ არ შევეხები პროფესიულ ასპარეს, მე აქ არ შევეხები კარიერულ თემებს. უბრალოდ საქმიანობის შედეგი, როგორც ასეთი ფინანსური, ეს იქნება უფრო ჩემი სეანსის თემა. ფინანსურად რამდენად მომგებიანი იქნება ეს თვე თქვენთვის, რამდენად წარმატებული იქნება და ზოგადად რას უნდა ელოდეთ უფრო მეტად გამოწვევებს, წინააღმდეგობებს, თუ პირიქით იქნება უფრო მშვიდი, ბალანსირებული თვე, ნაკლები პრობლემებით, ნაკლები სანერვიულოთი და დატვირთული მხოლოდ ისეთი ბალანსირებული შემოსავლებით და იქნება ნაკლები სანერვიულო, ხო? სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ ტაროს ვარიანტების დალაგებაზე, რა თქმა უნდა, მექნება 3 ვარიანტი. მანამდე მინდა გავაჟღერო, რომ ენერგობალანსისთვის ვისთანაც მოვა ეს ინფორმაცია, ვინც ჩათვლის, რომ ნამდვილად სასარგებლო პროგნოზი მოისმინა, იმიტომ რომ ინფორმაცია დღევანდელ ეპოქაში ერთ-ერთი მძლავრი იარაღია ადამიანის ხელში. ასეთ დროს არის შანსი იმისა, რომ თუნდაც ვთქვათ, გამოწვევები იყოს რთული დასაძლევად და გადიოდეს ადამიანი რთულ პერიოდს, როდესაც წინასწარ რაღაც მონახაზი მაინც, სწორი მონახაზი გიდევს წინ, ესე ლანგარზე დადებული, მორთმეული, ხო? ბევრი რაღაცა მნიშვნელოვნად სასიკეთოდ იცვლება ადამიანის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ის ახდენს ლავირებას, არიდებს თავს წყალქვეშა რიფებს, დინებებს და გადის სამშვიდობოზე. ამიტომ კარგი იქნება თუ ორმხრივი იქნება ეს ჩვენი კოლაბორაცია, კომუნიკაცია და თქვენის მხრიდან გამოხატავთ თქვენს შეხედულებებს, თუნდაც კომენტარებში, რა მოვიდა თქვენთან, რა რეზონირდა, რა მიგენიშნათ თქვენს კონკრეტულ სიტუაციასთან მიმართებაში, ასევე დაალაიქებთ ვიდეოს, გააზიარებთ და ასევე საინტერესოა ჩემთვის თქვენი საჭიროებები, თქვენი მოსაზრებები, რაზე ისურვებდით შემდგომ საჯარო გაშლებს. მე ვკითხულობ თითოეულ კომენტარს, ვეცნობი და თქვენი შეხედულებები, თქვენი აზრები, თქვენი დაფიქსირება, თქვენი უკავშირისა ჩემს თუნდაც ამ ვიდეოს კომენტარების ველში ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და არა მხოლოდ ჩემთვის, არამედ ასეთ დროს დგება ორმხრივი კავშირი პრაქტიკოს ტაროლოგს და მის მსმენელებს შორის და რა თქმა უნდა, როდესაც არის ენერგიების ურთიერთგაცვლა, ამ შემთხვევაში ტაროს პროგნოზები უფრო მეტად რეზონირებულია იმ მსმენელებზე, რომლებიც გამოხატავენ აქტივობას და არა მხოლოდ ვთქვათ თქვენთვის ჩუმად თქვენს მოწყობილობებში ტელეფონი იქნება, ეს ლეპტოპი იქნება თუ სხვა რამ, თუ პლანშეტი და ასე შემდეგ, მისმენთ თქვენთვის ჩუმად და შემდგომ თქვენთვის იტოვებთ ამ თქვენს, ასე ვთქვათ, შეგრძნებებს, თქვენს მოსაზრებებს, არამედ გამოხატავთ კიდეც
და ეს გამოხატვა მდგომარეობს სწორედ ვირტუალურ სფეროში. ესეა ყოველ შემთხვევაში. ლაიქის დასმა, გაზიარება, კომენტარის დაწერა. ასეთ შემთხვევაში, ასეთ დროს, როგორც აღნიშნეთ, დგება უკვე ენერგეტიკული კავშირი და შესაბამისად ეს ინფორმაცია, ეს პროგნოზები უფრო მეტად მოდის თქვენთან ახლოს, უფრო მეტად რეზონირებს თქვენთან, უფრო სწორი და უფრო ზუსტი კონკრეტიზებული სახით ეხება თქვენს ცხოვრებისეულ გამოწვევებს და შესაბამისად ამით არა მხოლოდ თქვათ ჩემი გვერდის ნახვადობა იზრდება, არამედ თქვენთანაც მოდის უფრო გაფილტრული და სწორი ინფორმაცია ეს ერთი და მეორეც ეს ერთი ესე მუშაობს ინტელექტის, ხელოვნური ინტელექტის ალგორითმი, რომ რაც მეტი აქტივობა გვერდზე და პოსტზე, მით მეტი ადამიანი ნახულობს მას და შესაბამისად მით მეტი ადამიანი მოусმენს ამ ვიდეო ჩანაწერს და აიღებს იმ ინფორმაციას, რომელიც სჭირდება, ხო? კი ბატონო. და მოდით ვნახოთ სამი ვარიანტი. იქნება სამი ვარიანტი. პირველ რიგში დავალაგებ არა მხოლოდ ვარიანტების არკანებს, არამედ სიტუაციის სიგნიფიკატორს. პირველი არკანი ეს იქნება სიტუაციის აღნიშნული, თქვენი აღნიშნული აწმყოს ენერგიები, ან უახლოესი, ძალიან უახლოესი ენერგიები, რომელიც არის ახლა თქვენს რეალობაში, ან მოგყვებათ წარსულიდან. პირველი ვარიანტი ჩანს იმედია. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. როგორც აღნიშნე, ეს ვარიანტები პირველი, მეორე, მესამე ეხება თქვენი სიტუაციის, თქვენი პიროვნების სიგნიფიკატორს, აწმყოს ენერგიებს, ან წარსულიდან გადმოყოლილ ენერგიებს, ყველანი წარსულიდან მოვდივართ, არ არსებობს ესე განყენებულად აწმყო, არ არსებობს განყენებულად მომავალი. ყველაფერს აქვს ფესვები და ეს ფესვები არის წარსულთან კავშირში, ხო, წარსულია თვითონ. ამიტომ იმისთვის რომ უფრო მეტად მოახდინოთ მისადაგება მოსმენილი პროგნოზებისა თქვენს რეალურ ცხოვრებასთან, მე ამოვიღე სიგნიფიკატორები და დავიწყებ პირველი ვარიანტით. თქვენ მე იმდენი ვილაპარაკე, რომ ვფიქრობ აირჩევდით უკვე თქვენს ვარიანტს და პირველი ვარიანტი. პირველ ვარიანტში ამოდის საკმაოდ რთული და ფატალური არკანი. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ვინც აირჩიეთ პირველი ვარიანტი, არც თუ ისე დალხენილი სიტუაცია უნდა გქონდეთ ფინანსებთან მიმართებაში. ეს არის საკმაოდ რთული არკანი ენერგეტიკულად, ეს არის დასრულების, დაშლის, რეორგანიზაციის, ტრანსფორმაციის, ცვლილებების არკანი, როდესაც რაღაცა წარსულში, რაც იყო მყარი, ფესვგადგმული სისტემა ან სტრუქტურა, ეს შეიძლება იყოს სამსახურში რაღაცა ვთქვათ კონკრეტული განყოფილება, თუ თქვენ დიდ კომპანიაში მუშაობთ, ან ეს შეიძლება შეეხებოდეს თქვენს კონკრეტულ ბიზნესს, რომელიც გარკვეული სტრუქტურის, სისტემის სახით ჰქონდათ ჩამოყალიბებული. ან უშუალოდ თქვენს რაღაცა ცხოვრებისეულ გამოწვევებს, რომლებიც იცვლიან სახეს, ტრანსფორმირდებიან და ეს ცვლილებები დაკავშირებულია რაღაცის წარსულში დატოვებასთან, რაღაცა კონკრეტულ დანაკარგებზე გასვლასთან, ცვლილებებთან, რომლებიც არც თუ ისე სასიამოვნოა, ხო? პირიქით ეს ცვლილებები დაკავშირებულია ისეთ რეორგანიზაციასა თუ ტრანსფორმაციასთან, რომელიც გარკვეულწილად და დიდწილად უბრალოდ ცვლის ადამიანის ცხოვრებას და კონკრეტულად მისი ცხოვრების ფინანსურ სფეროს. ამ შემთხვევაში საუბარია პირველი ვარიანტის წარმომადგენლებზე. მოდით ვნახოთ, რომ უფრო კონკრეტულად დავინახოთ, რას ეხება ეს ცვლილებები, თქვენ გეხებათ კონკრეტულად თქვენს ფინანსურ სფეროს, თქვენს სამსახურს ეხება, თქვენს ბიზნესს ეხება თუ რას ეხება. ნოემბრის თვეში როგორ განვითარდება თქვენი შემოსავლები, თქვენი ფინანსები. რაც
რაც არ უნდა ხდებოდეს ახლა თქვენს ცხოვრებაში და როგორი წინააღმდეგობებიც არ უნდა ყოფილიყო წარსულში, ყველაფერი ის, რაც მუშაობდა წარსულში, რაც დანამდვილებით შემიძლია ვთქვა, თქვენთვის პირველი ვარიანტის ამორჩევლებისთვის ის, რაც მუშაობდა წარსულში, ის, რაც ნაცნობი იყო, ის, რაც გამოსადეგი იყო, ის, რაც სწორი იყო, ახლა ეს ყველაფერი თითქოს აღარ მუშაობს. აღარ გამოდგება. ცვლილებები დაკავშირებულია ისეთ თემებთან, რომლებიც უფრო სწორად გამოიწვევს ისეთ ცვლილებებს, რომლებიც მოითხოვენ თქვენგან მოლაპარაკების მაგიდაზე დაჯდომას, შეთანხმებას, თქვენი კომპანიის თუ ასეთი გაქვთ, თქვენი ბიზნესის მოწყობის ფორმის, სტრუქტურის, სისტემის გადახედვას, ბევრი რამის შეცვლას ამ სისტემაში, ამ მოწყობაში. შესაძლებელია გახდეს საჭირო საბუთების ხელახლა მოწესრიგება, რაღაცა კონკრეტული პუნქტების შეთანხმებაში არსებული პუნქტების შეცვლა და გარკვეული საპირისპირო მხარეების ან დაპირისპირებული შეხედულებების თანხმედრაში მოყვანა თქვენსა და თქვენს პარტნიორებს ან თანამშრომლებს შორის. აქ ამის საჭიროება დგას, ოღონდ ეს უნდა მაქსიმალურად შეეცადოთ, რომ გააკეთოთ კონფლიქტის გარეშე, ვინაიდან აქ ჩანს გარკვეული ინტერესთა კონფლიქტი, დაპირისპირება ადამიანებს შორის, მაგრამ აღნიშნული არკანის გვერდზე, ამასული არკანის ზომიერება, ვფიქრობ მოგცემთ გონიერი მიდგომების შესაძლებლობას, დაფიქრებას, დაფიქრების უნარს, ანალიზს და მაქსიმალურად რბილი ძალის პრინციპით მოქმედების უნარს, ვინაიდან ამ შემთხვევაში დაპირისპირება, კონფლიქტი, აგრესია გამოიწვევს მხოლოდ ენერგიის კარგვას და თქვენ ამ შემთხვევაში ვფიქრობ უფრო მიზანშეწონილი იქნება თქვენი მდგომარეობიდან, თქვენი არსებული ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე ენერგიის დაზოგვა, ძალების დაზოგვა, თუნდაც ფინანსური რესურსების დაზოგვა, შემოსავლების ძალიან ისე მომჭირნეთ ეკონომიურად, გააზრებულად გახარჯვა, შესაბამისი ანგარიშგების გაკეთება, ვინაიდან წარმოდგენილი არკანები მიჩვენებენ, რომ თქვენი ფინანსური შესაძლებლობები, თქვენი ფინანსური რესურსები ამ ეტაპზე საჭიროებს ძალიან გონიერ და ფრთხილ მიდგომას, ვინაიდან გადიხართ ტრანსფორმაციულ პერიოდს. შესაძლებელია ეს ტრანსფორმაციული პერიოდი რაღაც მხრივ შეეხებოდეს თქვენს ფინანსურ მხარეს, მაგრამ ერთი რამეც მინდა აღვნიშნო, რომ ადამიანის ცხოვრება ზოგადად ეს არ არის რაღაცა დაშტამპული და მკაცრად ჩარჩოში მოქცეული სფეროების ერთობლიობა, ერთი მეორესგან, მეორე მესამესგან გამომდინარეობს. მაგალითად, პირადი და ფინანსური ურთიერთობები, უბრალოდ ფინანსური სფერო და პირადი ურთიერთობები საკმაოდ მჭიდროდ არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ამიტომ შესაძლებელია ეს კრიზისი, რასაც გვიჩვენებს სიგნიფიკატორის არკანა დამოსული კარტი, ტაროს კარტი, ეს არის არკანის სიკვდილი. შესაძლებელია მიუთითებდეს ზოგადად ტრანსფორმაციულ პერიოდზე თქვენს ცხოვრებაში სირთულეებზე, რომლებიც მაინდა-მაინც ესე ხისტად, არა ყველას შემთხვევაში შეეხებოდეს მხოლოდ და მხოლოდ ფინანსებს, შეიძლება აქ სირთულე გამომდინარეობდეს ცხოვრების სხვა სფეროებიდან და როდესაც ჩვენ განვიცდით ენერგიის ნაკლებობას და ხდება ჩვენგან ენერგიის გადინება სხვა მიმართულებით, მაგალითად ადამიანი ძალიან ბევრს ნერვიულობს, ვერ ააწყო პირადი ურთიერთობები, ხდება გამოფიტული, კარგავს შრომის უნარიანობას, კარგავს დისციპლინის უნარს, ეს რა თქმა უნდა თავისთავად ნეგატიურად აისახება ფინანსებზე, ხო, მით უმეტეს თუ ადამიანი აწარმოებს საკუთარ ბიზნესს და ბიზნესი დღევანდელ ეპოქაში დამოკიდებულია თვითონ ამ ბიზნესის მფლობელის ინოვაციურ მიდგომებთან, ენერგიებთან, რა ენერგიას დებს, როგორ ძალისხმევას დებს ამ თავის ბიზნესში, რამდენად ინოვაციურია, რამდენად შემოქმედებითია, რამდენად
ჩართულია ყველანაირად ამ პროცესებში, ხო, რაც დაკავშირებულია ბიზნესთან, თუ ასეთი განწყობით და ასეთი შემართებით არ არის ადამიანი, ხშირად ეს საქმე, ნებისმიერი საქმე ასეა პრინციპში, ხდება წარუმატებელი, ნელ-ნელა ადამიანი მიდის უკან და უკან, კლებულობს შემოსავლები და შესაბამისად ეს ბიზნესიც მიდის კრიზისისკენ და შემდგომ კრახისკენ. ამიტომ ეს ტრანსფორმაციული პერიოდი ჩემი რჩევა იქნება მაქსიმალური მიმღებლობით გაიარეთ, ის რაც გასაშვებია ნაკლები ნერვიულობით და ნაკლები ენერგო რესურსის გახარჯვით გაუშვით, იმიტომ რომ წამსვლელი მაინც წავა, დასაკარგი მაინც დაიკარგება და თქვენი ნერვიულობა და თქვენი ესე ფიქრი მუდმივად ამ ყველაფერზე უბრალოდ გამოგფიტავთ და არანაირ დადებით შედეგს არ მოგიტანთ. მაქსიმალურად ეცადეთ რომ იყოთ კონცენტრირებული, დაიცვათ თქვენი საზღვრები, გაწეროთ ყველა დეტალი თქვენი საქმიანობის და როგორც წეგან აღვნიშნე, შეძლოთ ურთიერთდაპირისპირებული შეხედულებების შეთანხმება და ბალანსირებული თანხვედრა ერთმანეთთან და გაწერა ამ პუნქტებისა ოფიციალური სახის მიცემა, ნაკლები კონფლიქტით, ნაკლები აგრესიით და მაქსიმალურად განსხვავებული აზრის მოსმენის უნარის და განსხვავებული აზრის მიღების ფორმატში. ასე თუ მოიქცევით, ნოემბერი ნაკლებ ხარჯიანი იქნება თქვენთვის, ნაკლებად სტრესული იქნება და შესაბამისად ნაკლებ დანაკარგებზე გახვალთ და მოგეცემათ იმის შესაძლებლობა, რომ ეს დაზოგილი ენერგორესურსი უკვე გამოიყენოთ თქვენი საქმიანობის უფრო შორეულ სამომავლო პერსპექტივაში შემდგომი განვითარებისთვის, შემდგომ თვეებში, ხო? მარტო ნოემბერი ხომ არ არის, ხო გრძელდება ნოემბრის შემდგომაც ცხოვრება და საქმეც არ წყვეტს არსებობას, ხომ? შემოსავლის წყარო და საქმიანობა ყოველთვის ჭირდება ადამიანს, კონკრეტული საქმე, რომელთაც იქნება დაკავებული. აი ეს მინდოდა მეთქვა პირველი ვარიანტისთვის, მადლობა პირველ ვარიანტს და მოდით ვნახოთ მეორე ვარიანტი. და ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტში უფრო ბალანსირებული, უფრო მშვიდი, რაღაცნაირი, უფრო გონიერი ენერგიები ამოდის თითქოს, თუ პირველ ვარიანტში ჩვენ უფრო ისეთ ცვლილებების მუხტი იყო დიდი დოზით და ტრანსფორმაციის და მტკივნეული გარდასვლის საჭიროებაზე მიუთითებდნენ არკანები, გადასვლისა სხვა ეტაპზე, ცვლილებებზე. ამ შემთხვევაში მეორე ვარიანტში ჩვენ ვხედავთ უფრო მშვიდ, ბალანსირებულ, ძალიან ჩაღრმავებულ მდგომარეობას ადამიანის მხრიდან დამკვირვებლურ, გონიერ, ლოგიკურ პოზიციას მის საქმიანობასთან დაკავშირებით, იმ საქმიანობასთან დაკავშირებით, რომელიც მისი შემოსავლის წყაროს წარმოადგენს. ამ შემთხვევაში საუბარია თქვენზე, ვინც აირჩიეთ მეორე ვარიანტი. ეს შეიძლება იყოს საოფისე ინტელექტუალური სამუშაო, რომელიც მოითხოვს ანალიტიკას, აზროვნებას, შესაძლებელია თქვენი საქმიანობა დაკავშირებული იყოს კონკრეტულ გათვლებთან, გაანგარიშებებთან, კონსულტირებასთან. კონსულტირება ნებისმიერი სფეროს შეიძლება შეეხებოდეს, ეს შეიძლება იყოს იურიდიული კონსულტირება, შეიძლება იყოს ეკონომიკურ სფეროში კონსულტირება და სხვა და სხვა. სფერო ყველა შემთხვევაში იქნება განსხვავებული, მაგრამ აქ მთავარი არის ის ძირითადი მახასიათებლები თქვენი შემოსავლის წყაროსი თქვენი საქმიანობის არის ის, რომ შესაძლებელია თქვენ უფრო მარტო მომუშავე ბრძანდებით, ან სამუშაო სპეციფიკიდან გამომდინარე დიდ გუნდურ, ასე ვთქვათ, კომპანიაშიც შესაძლებელია მუშაობდეთ, მაგრამ თქვენი სამსახურებრივი მოვალეობები, თქვენი პასუხისმგებლობების სპეციფიკიდან გამომდინარე, უფრო მარტო მომუშავე ადამიანის ტიპაჟი იყოთ, ან თქვენი საქმიანობა მოითხოვდეს ასეთ მიდგომას სამსახურებრივი მოვალეობებისადმი, ასევე როგორც აღვნიშნე, თქვენი საქმიანობა შესაძლებელია დაკავშირებული იყოს კონსულტირებასთან, ანალიტიკურ აზროვნებასთან, კონკრეტული სფეროს ანალიზთან, რჩევების მიცემასთან,
ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერი სამსახურის მიმართ, იქნება საჯარო სამსახური, ადმინისტრაციული ორგანო, კერძო კომპანია თუ ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი შემოსავლები ნოემბრის თვეში. ნოემბრის თვის ფინანსები. ნოემბრის თვეში საკმაოდ კარგად წავა თქვენი საქმე, ესე მარტივად ვიტყვი. ვინაიდან აქ ხედავთ ენერგიების სწორ ჩადებას, სწორი მიმართულებით, თქვენს ენერგორესურსს, თქვენს ცოდნას, თქვენს უნარებს, თქვენს პროფესიულ უნარ-ჩვევებს, ნიჭებს, პოტენციალებს სწორი მიმართულებით, სწორ საქმეში აბანდებთ, დებთ თქვენს ენერგორესურსს სწორი მიმართულებით. შესაბამისად, თქვენი ფინანსური შემოსავლები ნოემბრის თვეში საკმაოდ ბალანსირებულად და კარგად წარიმართება, ზედმეტი ფორიაქის, ნერვიულობის, სტრესების გარეშე. მთავარი აქ ის არის, რომ თქვენი ენერგია, თქვენი ფინანსური, პროფესიული შესაძლებლობები სწორად არის ინვესტირებული, თქვენ შესაბამის ნაყოფებს აუცილებლად მოიმკით აი ამ თქვენი პროფესიული უნარების სწორად ინვესტირებისთვის და ამავდროულად ეს საქმე არა მხოლოდ თქვენი შემოსავლის წყაროს წარმოადგენს, არამედ ემოციურ ავსებას და ემოციურ კმაყოფილებასაც განიჭებთ. შესაძლებელია თქვენი თუ კიდევ უფრო მეტად დავკონკრეტდებით, თქვენი სამუშაო დაკავშირებული იყოს გარკვეულ შემოქმედებით მიდგომებთან, თერაპიასთან და ეს კონსულტირება სწორედ უფრო ეს ადამიანებისთვის რაღაცა ემოციური მხარდაჭერის გამოხატვა შეიძლება იყოს რიგი ადამიანებისთვის, ვინც აირჩიეთ მეორე ვარიანტი, თერაპიასთან დაკავშირებული, ფსიქოკონსულტირება, ფსიქოთერაპია, ემოციური მხარდაჭერა. იქ სადაც საჭიროა არა მხოლოდ კარგი პროფესიული უნარების ქონა და ანალიტიკის უნარი, ანალიტიკური აზროვნების უნარი და ანალიზის უნარი, არამედ ემპათიის უნარი. ისეთი ადამიანი, რომელსაც შეუძლია ადამიანებისთვის ემოციური მხარდაჭერის გამოხატვა, თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე. ადამიანი, რომელსაც უყვარს ადამიანები, ძალიან მარტივად რა ვთქვათ, თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე, თქვენი ტიპაჟიდან გამომდინარე, ვინც ამოდის ახლა აქ, მეორე ვარიანტს მოვიაზრებ, თქვენ ნამდვილად ის ადამიანი ხართ, რომელიც აბსოლუტურად გულწრფელად, ნამდვილი პროფესიონალური პასუხისმგებლობით და სიღრმისეულად უდგება თავის საქმეს და ეს უკვე ჩანს შედეგობრივადაც ნოემბრის თვის ფინანსებში, ჩანს სწორად ბალანსირებული ენერგია, ჩანს შემოსავლების შემოდინება თქვენს ფინანსურ არხში და ამავდროულად თქვენი კომპეტენციის, თქვენი მოწადინების, თქვენი ჩადებული რესურსების სწორი დანახვა და დაფასება და შესაბამისად უკვე რაღაცნაირად თვის ბოლოსკენ აქ ამოდის ისეთი არკანი, კვერთხების მეფე, რაც მიჩვენებს, რომ თქვენს პოზიციებს იმყარებთ, შესაძლებელია რაღაცა უფრო გამოჩნდეთ, უფრო თვალსაჩინო პოზიცია დაიკავოთ, სადაც უფრო მეტი ადამიანი დაგინახავთ, უფრო მეტი ადამიანი გაგიცნობთ, უფრო მეტ ადამიანს გაუჩნდება სურვილი იმისა, რომ მოგმართოთ თქვენი სამსახურებრივი კომპეტენციის თუ ზოგადად თქვენი პროფესიის მიმართულებით, რომ მიიღოს თქვენგან პროფესიული მხარდაჭერა და დახმარება, კონსულტაცია, რჩევა, მიიღოს ის ენერგია, რომელიც მას სჭირდება თავის საქმეში ან თავის ზოგადად ცხოვრებაში და ეს ერთგვარად როგორც ლიდერს თქვენს სფეროში, სადაც მოღვაწეობთ ან თქვენს საქმეში წარმოგაჩენთ. ეს არის ესეთი ლიდერული პოზიციის მქონე ადამიანი, რომელიც არის ცნობადი თავის სფეროში, ერთ-ერთი გამორჩეული სპეციალისტი, სახელდებული ესეთი, აი რომლის სახელიც ჟღერს, რომლის შესახებაც იციან, რომელზეც მიუთითებენ როგორც გამორჩეულ სპეციალისტს. აი რაღაცა ესეთი ენერგიები მოდის აქ უკვე. ამიტომ ნამდვილად თანაც გარდა ამისა ჩანს, რომ თქვენ ამ საქმეს არც თუ ისე ცოტა ხანი არ უნდა აკეთებდეთ, საკმაოდ სიღრმეში ხართ უკვე წასული და ეს მხოლოდ ის კი არა, რომ აი რაღაცა შევისწავლე, რაღაცა ვთქვათ უნივერსიტეტი დავამთავრე,
და მე რაღაც ელემენტარული პრაქტიკები გავიარე და რაღაც ამ მიმართულებით ვმუშაობ და ეს არის, ხო? არა, ჯერ ეს ერთი რომ თქვენი საქმე ძალიან გიყვართ და მეორეც ეს ერთი არასოდეს არ წყვეტთ თვითგანვითარებას. შესაძლებელია ასწავლიდეთ კიდეც ხვებს, აქ სწავლის თემაც ჟღერს, თქვენი გამოცდილებიდან, თქვენი კომპეტენციიდან გამომდინარე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ იმხელა ცოდნას ფლობთ, რომ შეგიძლიათ ეს ცოდნა სხვებსაც გაუზიაროთ და მასწავლებლის როლიც მოირგოთ, მაგრამ გარდა იმისა, რომ თქვენ შესანიშნავი მასწავლებელი იქნებოდით თუ არ ხართ და თუ ხართ ხომ ძალიან კარგი, აქ მეორე მხარეც იკვეთება, რომ თქვენ არასოდეს არ წყვეთ თვითგანვითარებას, თქვენ თავადაც სულ ცდილობთ, რომ მიუხედავად თქვენი გამოცდილებისა და კომპეტენციისა მუდმივად განვითარდეთ და ზოგადად არ ერიდებით სიღრმეებში ჩასვლას, არ ერიდებით თემის აბსოლუტურ ამოწურვას. რა პროფესიისას არ უნდა ბრძანდებოდეთ, ეს თქვენი ხასიათის რაღაცნაირი ესეთი თვისება არის, რომელიც გამოგარჩევთ და სწორედ აი ეს თვისება უზრუნველყოფს იმას, რომ თქვენ დაფასებული, სახელოვანი და წარმატებული ადამიანი ხართ და ეს კიდევ უფრო კარგად გაჟღერდება, კიდევ უფრო კარგად გამოჩნდება ნოემბრის თვეში, იმიტომ რომ ცალსახაა, რომ ემპათიური თასების დედოფლისგან ნელ-ნელა ტრანსფორმირდებით ძალიან ისე ლაღად და უმტკივნეულოდ, ზოგადად ტრანსფორმაცია გარკვეულად წილად ტკივილიანი პროცესია, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ასე არ არის. თქვენ ძალიან ლაღად, თავისუფლად და ბუნებრივად გადადიხართ კვერთხების მეფის ენერგიებში და ეს ერთ-ერთი საუკეთესო პოზიციაა ზოგადად მით უმეტეს ფინანსებთან მიმართებაში, ხო? აი ესეთი დადებითი პროგნოზი გვიჩვენა მეორე ვარიანტმა, ვინც აერჩიეთ მეორე ვარიანტი, თქვენი ფინანსური შემოსავლების განვითარების თემაზე დასმულ შეკითხვაზე ნოემბრის თვესთან მიმართებაში და მოდით ვნახოთ ბოლო მესამე ვარიანტი. და მოდით ვნახოთ მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტში ჩვენ ვხედავთ არკან სულელს. ეს არის ნულოვანი არკანი, რომლითაც იწყება ზოგადად არკანების მაღალი არკანების სისტემა. შესაბამისად, აღნიშნული არკანი იმ ადამიანებს, ვინც აერჩია მესამე ვარიანტი, უჩვენებს ისეთ მდგომარეობას და ესაუბრება ისეთ მდგომარეობაზე, როდესაც შესაძლებელია თქვენი საქმის დასაწყისში ხართ, რაღაცა იდეის დონეზე გაქვთ ეს ყველაფერი ჩამოყალიბებული და ჯერჯერობით ხორცი არ შეგისხავთ, სტრუქტურა, სისტემური სახე არ მიგიციათ, სტრუქტურა არ მიგიციათ ამ კონკრეტული საქმისთვის, მაგრამ ჯერ კიდევ ის არსებობს იდეის დონეზე, ჩანასახის დონეზე, თუ შეიძლება ასე ითქვას. შესაძლებელია მაინდა-მაინც ფინანსური შემოსავლებისთვის, ფულისთვის, მატერიალური რესურსების თვალსაზრისით ეს არკანი მაინდა-მაინც სახარბიელო არკანს არ წარმოადგენდეს, ვინაიდან აღნიშნულ ენერგიებში, აღნიშნული არკანის ენერგიებში უფრო მოიაზრება რაღაცნაირად, როგორც აღნიშნე, იდეის დონეზე არსებული საქმე. ეს ერთი. შესაძლებელია ეს დაკავშირებული იყოს გზასთან, მოგზაურობასთან, გადაადგილებასთან, ბავშვურ სიხარულთან. თუ კი თქვენ აერჩიეთ აღნიშნული ვარიანტი, მესამე ვარიანტი, ეს არკანი გეუბნებათ, რომ ნებისმიერი რამ, რასაც არ უნდა აკეთებდეთ, რაც არ უნდა იყოს თქვენი შემოსავლის წყარო, მიუდექით ამ საქმეს მსუბუქად, მინდობით, სამყაროსადმი მინდობით, აუცილებლად ეს ერთ-ერთი საკვანძო თვისება ამ არკანის, მინდობა სამყაროსადმი, მინდობა უზენაესი არსისადმი. და მიუდექით ამ ყველაფერს რაღაცნაირი ბავშვური თამაშით. ზედმეტი სერიოზულობა ბევრ რაღაცას გააფუჭებს. შესაძლებელია ის, რაც ისედაც უნდა გამოსულიყო თავისთავად და გამოსულიყო ძალიან მაგრად, იდეალურად. რაღაცნაირად სამყაროში არსებული გარეგანი განზრახვის ჩარევით,
სამყაროს ჩარევით, სამყაროს ნებით, თქვენი, ასე ვთქვათ, ზედმეტი სერიოზულობით, თქვენი ზედმეტი თავდაჯერებით, ან თუნდაც სკეპტიკური მიდგომით ეს შანსი გაუშვათ ხელიდან. და რაღაც მე ისე აღარ გამოვიდეს ყველაფერი, როგორც რომ შეიძლებოდა გამოსულიყო სხვა შემთხვევაში. აი თუ თქვენ ასეთი მიდგომა გაქვთ, რაც ავწერე მე ამ არკანის დახასიათების პროცესში, ფიქრობ ყველაფერი კარგად წარიმართება ნოემბრის თვეში, ფინანსებთან მიმართებაში. თქვენ შეძლებთ რომ ხორცი შეესხათ თქვენს იდეას და განავითაროთ ის და უფრო ვთქვათ რეალური, მატერიალური რესურსების შემოდინების წყარო დაქციოთ თქვენს ცხოვრებაში. მით უმეტეს ეს საქმე საკმაოდ პერსპექტიული იქნება თუ დაკავშირებულია მოგზაურობასთან, თუ დაკავშირებულია ვირტუალურ სამყაროსთან, ხომ? შეიძლება ეს იყოს ონლაინ ვაჭრობა, ონლაინ კომუნიკაციები სხვადასხვა ქვეყნის კომპანიებთან. ან შესაძლებელია პირდაპირ მნიშვნელობით საჭირო იყოს წასვლა სხვა ქვეყანაში, თუნდაც მუშაობა იქ და გარკვეული კაპიტალის დაგროვება. ესეც შეიძლება მოიაზრებოდეს ამ არკანის ენერგიებში. ემიგრაციაში წასვლა, ოღონდ არა ვთქვათ საცხოვრებლად და სამუდამოდ, არამედ გარკვეული შემოსავლის გასაჩენად. და ამავდროულად ეს არ არის მხოლოდ მუშაობა, ხო? ეს შეიძლება იყოს რაღაცა თავისუფლების განცდა, ბევრი სიახლის განცდა, ახალი ადამიანები, კომუნიკაცია ახალ ადამიანებთან, ცხოვრება ახალ ქვეყანაში, თუნდაც დროებით ის პერიოდი, რაც შეიძლება ადამიანმა გაატაროს უცხო ქვეყანაში მუშაობის დროს, ხო? მისთვის სხვა მხრივაც დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ ბევრი სიახლე ერთად შემოდის ადამიანის ცხოვრებაში და ვინც ემიგრაციაში იმყოფებით დამეთანხმებით, რომ სამსახური უცხო ქვეყანაში ეს მხოლოდ სამსახური არ არის, ეს არის გარშემო სრულიად უცხო სახეები, ბევრი ახალი ადამიანი, ახალი წესები, ახლებური ცხოვრების წესი, სხვა საცხოვრებელი სივრცე, სხვანაირად მოწყობილი ინფრასტრუქტურა, ხო? და აქედან გამომდინარე, ხდება ადამიანის გადახალისება დადებითი განვითარების შემთხვევაში, ბევრ რამეს სწავლობს ამ დროს ადამიანი, თუნდაც უცხო ენას, თუნდაც უცხო ადამიანებთან კომუნიკაციას, თანაცხოვრებას მათთან ერთად, მუშაობას მათთან ერთად, სხვა სახელმწიფო, სხვა ქვეყნის სისტემასთან, ადმინისტრაციულ ორგანოებთან, მაღაზიებთან, ბანკებთან უწევს კომუნიკაცია, ხო? და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცხოვრება საინტერესო ხდება, რაღაცა თავგადასავალს ემსგავსება ეს ყველაფერი, ხო? აი სწორედ ასეთ ენერგიებს აჩვენებს არკანის სულელი, შესაბამისად დაუკავშირე მე ის რაღაცა ბავშვურ სიხალისეს, ერთგვარად ცოტა ინფანტილურ მიდგომასაც, თამაშს, ბევრ სიახლეს, თავისუფლების განსხვავებულ უფრო მაღალ ხარისხს, ბევრ სიახლეს, გარკვეულწილად სპონტანურობასაც, იმიტომ რომ ასეთ ვითარებაში ადამიანი როგორ რანაირად სად აღმოჩნდება, როგორ ვითარებაში მოუწევს ყოფნა, თვითონაც არ იცის, ბევრი რამ დაუგეგმავად შემოდის, ხო? თქვენს ცხოვრებაში ამ შემთხვევაში ვინც მესამე ვარიანტი აირჩიეთ, ამიტომ თუ ესე არის თქვენს ცხოვრებაში და ესეა მოწყობილი, მაშინ ეს ვარიანტი ზუსტად რომ თქვენთვის ყოფილა და მოდით ვნახოთ ნოემბერში როგორ წავა თქვენი შემოსავლების საქმე. შვენიერია. რაც თქვი, ვფიქრობ, რომ დიდწილად უმრავლესი თქვენგანის შემთხვევაში ნამდვილად რეზონირდება, თუ ყველაზე ზუსტად სიტყვა სიტყვით და ესე ტეტ-ატე არა, უმრავლესი თქვენგანზე ნამდვილად ყველაფერი ესია, ვინაიდან ამოდის ძალიან ისეთი ემოციურად დატვირთული არკანები, რაღაცის მართლაც საწყისი ენერგიები, გზა, აგერ ხმლების ექვსიანი ამოდის, გზაზე დამდგარი ადამიანი მართლაც დაკავშირებულია ეს თქვენი შემოსავლის წყარო
შესაძლებელია ვიღაცას ონლაინ მაღაზია გქონდეთ გახსნილი და მუშაობდეთ ონლაინ, ვიღაცა მართლაც დაკავშირებული იყოს უცხოურ კომპანიებთან, იღებდეს თქვათ შემოსავალს აი ამ საქმიანობიდან, ხო, ვაჭრობიდან თუნდაც შემოქონდეს გარკვეული სახის ნივთები, საქონელი, საზღვარგარეთინა და შემდგომ ახდენდეს მის რეალიზაციას. ვიღაცა შეიძლება ფიზიკურად მართლაც მუშაობდეს და წასული იყოს საზღვარგარეთ, ეს ყველაფერი როგორც აღნიშნე, გზასთან არის დაკავშირებული, ყველაფერი ის რაც ჩამოვთვალე, ბევრ სიახლესთან, ემოციურ ავსებასთან და ამავდროულად ეს არის როგორი ენერგიები, იცით რომ აქ პრიორიტეტი მაინდა-მაინც ორიენტირება მაინც და მაინც ფინანსურ რაღაცა მოგებაზე და შემოსავლების ზრდაზე არ არის. ეს ყველაფერი დაკავშირებულია ბავშვურ სიხალისესთან, ემოციურ ავსებასთან, რაღაცა კომფორტის ზონასთან. აი ხედავთ თასების 10-იანს და აქ წყვილი ძალიან კომფორტულ გარემოში ისვენებს და წინ ბავშვები თამაშობენ. შესაძლებელია ეს ყველაფერი თქვენს ოჯახურ ცხოვრებასთანაც არის დაკავშირებული. თქვათ წყვილი ერთად მუშაობთ, წასულები ხართ, ან თქვათ ერთობლივად უძღვებით თქვენ საოჯახო ბიზნესს, თუნდაც ონლაინ ბიზნესს და ეს ყველაფერი ერთი დიდი მოგზაურობაა. შემოსავალი ახლა რო ვთქვა რომ რაღაცნაირად ძალიან ბევრი გაქვთ და თავზე გადაგილათ ამ ნოემბრის თვეში ესე არ არის, მაგრამ საქმსებით საკმარისია იმისთვის, რომ რაღაცნაირად თქვენი იდილია მოიწყოთ, თქვენი ოჯახური ბუდე მოიწყოთ, იყოთ ბედნიერად ერთად, ან გადაიხალისოთ ცხოვრება რაღაცა ძალიან ბევრი სიახლით, ბევრი უცხო ადამიანის შემოსვლით თქვენს ცხოვრებაში, მოგზაურობით უცხო ქვეყანაში გადაადგილებით და რაღაცა კონკრეტული საქმის შესწავლით. არკანის სულელი ეს დაკავშირებულია სწავლის პროცესთან და შესაბამისად ეს შეიძლება დაკავშირებული იყოს თუნდაც სწავლების პროცესთან, რაღაცა კონკრეტულ სფეროში ცდილობდეთ რომ გახდეთ პროფესიონალი, შეისწავლოთ ეს საქმე, თან შესაძლებელია მუშაობდეთ პარალელურად, იმიტომ რომ აქ ამოდის თასების პაჟი და თასების პაჟი არკანს სულელთან ერთად ეს ნამდვილად საუკეთესო პოზიცია ადამიანის მოსწავლის მდგომარეობაში ყოფნისთვის. სწავლა გვიანი არასდროს არ არის და ზედმეტიც არასდროს არ არის. ყველა ასაკში ადამიანი შეიძლება ჩადგეს მოსწავლის მდგომარეობაში, თუ მას სურს რომ რაღაც ახალს დაეუფლოს, რაღაც ახალი ისწავლოს და შესაბამისად გაიღრმოვოს კვალიფიკაცია, გაიღრმოვოს და გაიმდიდროს ცნობიერი და გაიმრავალფეროვნოს თავისი ცხოვრება. ასე რომ ეს თქვენი შემოსავლები ნოემბრის თვეში დიდწილად უფრო მეტად დატვირთულია, როგორც აღნიშნე, რაღაცა კონკრეტული იდეით, ჩანასახის დონეზე არსებული იდეით, რომლის განხორციელებაც წავა პროცესში ნოემბრის თვეში. ეს იდეა შესაძლებელია იყოს ონლაინ ვაჭრობასთან დაკავშირებული, უცხოურ კომპანიებთან კომუნიკაციასთან დაკავშირებული, ასევე პირდაპირ მნიშვნელობით გზაზე და წასვლასთან იყოს დაკავშირებული სხვა ქვეყანაში. ეს მოგიტანთ თავისუფლების მაღალ ხარისხს, ბევრ სიახლეს, ბევრი ასე ვთქვათ, დიდ გამოცდილებას, ცხოვრებისეულ გამოცდილებას და ამავდროულად რაღაცნაირად ემოციურ ავსებას და კმაყოფილებას და შესაძლებელია რიგი ადამიანებისთვის ეს იყოს ისეთი საქმე და ისეთი შემოსავლის წყარო, რომელიც დაკავშირებული იყოს ოჯახურ ბიზნესთან და ეს თქვენი ოჯახური კეთილდღეობისა და ოჯახური კომფორტისთვის სავსებით საკმარისი იქნება. მილიონები არ იქნება და რაღაცა ზღაპრული შემოსავლები არ იქნება, მაგრამ საკმარისია იმისთვის, რომ თავი ბედნიერად, ავსებულად და კმაყოფილად იგრძნოთ. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ეს არის პრიორიტეტი და ძალიანაც კარგი, იმიტომ რომ ბევრი ფული სულაც არ უდრის ბედნიერებას და ბედნიერ ადამიანს, შეიძლება ბევრი ფული ქონდეს ადამიანს, მაგრამ მაინც უბედური იყოს, ან შეიძლება ქონდეს იმდენი საკმარისი, რომ თავი იგრძნოს კომფორტში და იგრძნოს ბედნიერად თავის საყვარელ ადამიანებთან ერთად. აი ესეთი პოზიტივით გაჯერებული ვარიანტი მოგცა მესამე ვარიანტმა. ძალიან დიდი მადლობა მესამე ვარიანტის წარმომადგენლებს და კიდევ ერთხელ განმეორდები, სანამ დაგემშვიდობებოდეთ, რომ თუ მოვიდა ეს ინფორმაცია, ეს პროგნოზები თქვენთან ენერგობალანსისთვის, ჩემი თხოვნა იქნება მოიწონოთ და გააზიაროთ ვიდეო, დამიკომენტაროთ თქვენი შეხედულებები და აზრები ვიდეოში გაჟღერებულ პროგნოზებთან დაკავშირებით. ხოლო ვისაც გსურთ პირადი კონსულტაცია, უკვე იცით, რომ ამასთან დაკავშირებით უნდა მოვწეროთ პირადში, მესენჯერში, Facebook-ზე ან Instagram-ზე. დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.